კორუფციის რისკები, როგორ იგებს ტენდერებს შავ სიაში შეყვანილი კომპანიები. ერთ-ერთი ასეთი შეფესე ტენდერი 1-2-3-ა. არაკეთილ ცინდისიერების გამო გაშავებულ კომპანიას ხელისუფლებამ 350,000 ლარი ისევ მისცა შეფესემ ძალოვან უწყებებში ყובה უნდა უსრულდებოს. რატომ შეიყვანა შინაგან საქმეთა სამინისტრო თქვენი კომპანია შავ სიაში? დიდივით ალბათ ბატონო. ასე პასუხობს შპს ტენდერი 1-2-3-ის დამფუძნებელი ფორმულას დასმულ კითხვას. როგორ მოახერხა და შავ სიაში რამდენჯერმე მოხვედრის მიუხედავად ტენდერებს ისევ იგებს? მსგავსი საქმეები ტოვებს ეჭვს კორუფციული გარიგების და კორუფციული შეთანხმების. ამირან ჩიტიშვილის კომპანიების ისტორიას კარგად იცნობს ბესოდონაძე. ჩიტიშვილი თავდაპირველად ტენდერებს შპს ტენდერი 1-2-3-ის მეშვეობით იგებდა. არაკეთის ინდისერების გამო შავ სიაში ორჯერ ჩაწერეს. ამის მიუხედავად ის ტენდერებში მონაწილეობას მაინც ახერხებს მის ახალზე რეგისტრირებული სხვა კომპანიით. ყველაზე ბოლოს შპს კვების მეშვეობით ძალოვანი სტრუქტურების კვებით უზრუნველყოფის ტენდერი მოიგო და ბიუჯეტიდან 350,000-მდე ლარი გადაერიცხება. ერთი და იგივე პიროვნება არის როგორც დირექტორი და მეწილე. ტენდერი 1-2-3-ის შემთხვევაში კომპანია რომელიც შავ სიაში შეიყვანეს და კომპანია რომელიც ახლა მოიგო ტენდერები ყובה აქაც ერთი და იგივე პიროვნება არის. ანუ გამოდის რომ სექტემბერში კომპანიამ რომელმაც ვერ შეასრულა იმის მეწილე დეკემბერში ასრულებს. ანუ სრული აბსურდი არის. აქ უკვე ორივე მხარე არის პასუხისგებელი როგორც სახელმწიფო ასევე შემსრულებელი. ფაქტი რომ შავ სიაში შეყვანილი კომპანიის მფლობელები სახელმწიფო ტენდერებს დარკვევების გარეშე იგებენ აშკარა კორუფციის მანიშნებელია კორუფციის საკითხებზე მომშავე ორგანიზაციებისთვის. მათივე თქმით ეს პრობლემა ქართული ოსნების ხელისუფლების პირობებში განსაკუთრებით გამწვავდა. ბიზნესმენს თუ კომპანია ერთი კომპანია შეუყვანდა შავ სიაში, ეს კომპანია ვერ მიიღებს მონაწილეობას შესყიდვებში, მაგრამ ამ ადამიანს შეუძლია სხვა კომპანიით შევიდეს შესყიდვებში, ხო? ეს არის საცხა პრობლემა და აქ ამ კონკრეტულ მაგალითში ასეთი შემთხვევასთან გვაქვს საქმე. კანონში არსებულ ხარვეზებზე ამახვილებს ყურადღებას იურისტი შოთა თუთბერიძე. მას მიაჩნია, რომ შავ სიაში კომპანიების შეყვანა ფორმალურ ხასიათს ატარებს. კანონი ფორმალურად დაცული არის ამ შემთხვევაში, როცა შავ სიაში მოხდულმა კომპანიამ კი არ მოიგო ტენდერი, მოიგო სხვა კომპანიამ, სადაც მართალია დირექტორიც და ყველა სხვა პირიც იგივეა, ვინც იმ ეგრეთ წოდებულ გაშვებულ კომპანიაში, მაგრამ კომპანია სხვა არის, სხვა საიდენტიფიკაციო კოდი აქვს, ხო? არამედ უნდა მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ამ პირს ძალიან დიდი ალბათობით ყავს მფარველი, რომელიც უზრუნველყოფს ტენდერებში მისთვის ასრულებული პირის გამარჯვებას. რატომ ანდობს სახელმწიფო შავ სიაში შეყვანილ კომპანიებს ბიუჯეტის ფულს? ამ კითხვაზე პასუხს ქართული ოსნების დეპუტატები თავს არიდებენ. არუნდებლობაში უნდა ნახოთ პასუხს. თქვენ გამეც. გაგეცი პასუხი. ეს ეთქენი პასუხი. კი, კი. უნდა შეიცვალოს თუ არა ამ მოგებას. გაგეცი პასუხი. არ უნდა შეიცვალოს არაფერი ამ. პასუხი გაგეცით. არ მოგწონთ? მაინტერესებს. რა? უნდა შეიცვალოს თუ არა ამ მოგებით რაიმე. პასუხი ხო გაგეცით. ეს არის თქვენი პასუხი. კი, გაგეცით. მე სანახავ. აშკარად არ მოგეწონა ხო პასუხი? იურისტები ქართულ ოცნებას მოუწოდებენ დახვეწოს კანონი და სავარაუდო კორუფციის პრობლემამ ყისიერად მოაგვაროს. იქამდე კი დარწმუნებულები არიან, რომ ამ ეგრეთ წოდებული შავი ხვრელით ხელისუფლება მეგობარ კომპანიებთან ერთად სარგებელს თავადაც იღებს.